ჩვენ რუსეთის ფედერაციის 4 მოქალაქეს ბრალი წაუყენეთ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქის გატაცებისა და წამების მიზეზით. ის 10 დღის განმავლობაში იმყოფებოდა უკანონო პატიმრობაში და მასზე ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად ძალადობდნენ. 2022 წლის აპრილში ორმა რუსმა ოფიცერმა სურენ სერენოვიჩმა და დმიტრი ბუდნიკმა ორ სხვა რუს სამხედროსთან ერთად უკანონოდ დააპატიმრეს და აწამეს ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე.